Neutraluri pasportebi, ცხინვალისა და სოხუმის რეაქცია ვაშინგტონის ინიციატივაზე. Ამ დროისთვის ნეიტრალური დოკუმენტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ 200.000-ზე მეტი ადამიანიდან მხოლოდ 160-ს აქვს. აქედან კი მხოლოდ რამდენიმეა ისეთი, რომელთაც საზღვარგარეთ გასვლა შესაძლებელი. ოსები და აფხაზები ინიციატივას დაგვიანებულს უწოდებენ, რადგან მათი უმრავლესობა საზღვარგარეთ რუსული პასპორტებით მოგზაურობს. ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებამ უკვე გავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ ნეიტრალური პასპორტები მათ არაფერში სჭირდებათ. Male, American საელჩოები და საკონსულოები მსოფლიოში მიიღებენ ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტებს ნებისმიერი რეზიდენტისთვის ამ რეგიონებში, რომლებიც სასურვილი ექნებათ, რომ ის გამოიყენონ ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად ან სამოგზაუროდ. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებამ ამერიკის შეერთებული შტატების პირველი დიპლომატის განცხადება სუვერენული ქვეყნის შიდა საქმეში ჩარევა დაღიქვა. ცხინვალში აცხადებენ, რომ საკუთარი და რუსული პასპორტითაც კმაყოფილები არიან. Ამ დოკუმენტების ფართოდ გაცხადებული ნეიტრალურობა სინამდვილეს არ შეესაბამება, რადგან გრაფაში ქვეყნის კოდი მითითება საქართველოზეა. დე-ფაქტო საგარეო საქმე და სამინისტროსთან შედარებით ნაკლებად რადიკალურია, თუმცა კლინტონის განცხადებას უპერსპექტივოს უწოდებს ცხინვალელი ჟურნალისტი მარია პლიევაც. აფხაზეთზე არაფერი ვიცი, მაგრამ სამხრეთ ოსეთზე შემიძლია ზუსტად გითხრათ, რომ ასეთი პასპორტი არავის აქვს. ეჭვს მხოლოდ ლენინგორის რაიონი იწვევს, რომელსაც თქვენთან ახალგორს ეძახიან. საქმე ისაა, რომ იქ ადამიანებს ორი პასპორტი აქვთ. ეს არანაირად არ მოახდენს ზეგავლენას. არც კი გამიგია, ვინმე თუ განიხილავდა ქალბატონი კლინტონის განცხადებას. კლინტონის გზავნილს ადრესატი არც სოხუმში ჰყავს. ასეთი აფხაზეთის მკვიდრის ირინა კინწურაშვილის მოსაზრება. აფხაზური ენის სპეციალისტი მშობლიურ ქალაქში ახლობლების მოსანახულებლად ბოლოს ორი თვის წინ იყო. იცით რა არის, ამ პასპორტებზე კარგახანია ყველაფერი, რაც კი საქართველოს დააწესა აფხაზებისთვის ეს ნეიტრალური პასპორტები, იქიდანვე უკვე იყო ამაზე საუბარი და სასტიკად აკრძალული აქვთ აფხაზეთის მხარეს მაგ პასპორტების ოფიციალურად აღება. 2002 წლის აღწერით არაკონტროლირებად აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში 230.000 ადამიანი ცხოვრობს. მათგან ნეიტრალური დოკუმენტი რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო აპარატის ინფორმაციით სულ 160-მდე ადამიანს აქვს აღებული. ნეიტრალური დოკუმენტები გაცემულია დაახლოებით 160 ადამიანზე. აქედან უმრავლესობას აღებული აქვს ნეიტრალური პირადობის მოწყობა და არის ნატივი, რომელსაც აღებული აქვს ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტი. ამერიკის შეერთებულ შტატებამდე საქართველოს მიერ დაწესებული ნეიტრალური დოკუმენტი იაპონიამ და რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ აღიარა.